და მივესალმები ჩვენს პირველ სტუმარს მაია ბითაძე, ქართული ოცნების წევრი, პარლამენტის გარემოსდაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარეა, დღის ქრონიკის პირველი სტუმარი. მოგესალმებით ქალბატონ მაია, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. რამდენიმე თემაზე უნდა ვისაუბროთ დღეს. დავიწყოთ ევროპის პოლიტიკური გაერთიანების სამიტით, რომლის დეკლარაციაში, როგორც შევიტყვეთ, არის ასახული ქართული მხარის წინადადება, რომელიც ენერგეტიკული კავშირების მეტი მხარდაჭერის მიზნით ამ გაერთიანების წევრ ქვეყნებს შორის ეგრეთ წოდებული ტექნიკური დიალოგების სერიის ჩატარებას ითვალისწინებს. თქვენ პირადად გაქვთ ენერგეტიკის და ენერგეტიკული უსაფრთხოების თემებზე მუშაობის ხანგრძლივი გამოცდილება. რომ ახსნათ, რა გულისხმობს ეს შეთავაზება, რომელიც გაიზიარა სამიტმა და რამდენად შეუწყობს ხელს მსგავსი ინიციატივა იმ უმნიშვნელოვანესი პროექტის ბოლომდე სისრულეში მოყვანას, როგორიცაა წყალქვეშა კაბელის პროექტი? მოგესალმებით ნაცია, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს და თქვენ სწორედ აღნიშნეთ, ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი იყო საქართველოს არათუ მონაწილეობა ესეთ მაღალ დონეზე პრემიერ მინისტრის სახით აი ამ სამიტში, არამედ ის, რომ ქართული მხარის წინადადება იქნა გაზიარებული, სწორედ ის წინადადება, რომელიც ხას უსვამს საქართველოს როგორც სახელმწიფოს მნიშვნელობას, ზოგადად რეგიონის ენერგოუსაფრთხოებისა და დაკავშირებულობის თვალსაზრისით და მარტივენაზე რომ ხსნათ, თვითონ ეს სამიტი, ევროპის პოლიტიკური გაერთიანების სამიტი, რომელიც თავისი შინაარსით სწორედ ენერგოუსაფრთხოებასა და ეგრეთ წოდებულ კონექტივიტის, ანუ დაკავშირებულობას ეხება, თავარი მიზანია, ასე ვთქვათ, გააძლიეროს ის ეკონომიკური საფუძვლები, რომელიც დღეს მსოფლიოში სწორედ თვითოული სახელმწიფოს სუვერენიტეტისა და უსაფრთხოების საწინდარია. ეს სწორედ ის საკითხებია, რასაც ქართული ოცნება და ჩვენი ხელისუფლება აქცენტებს აკეთებს და ეს სწორედ ის საკითხებია, რასაც ჩვენ წლებია ვმუშაობთ როგორც ევროკავშირთან, ასევე ენერგეტიკულ გაერთიანებასთან და გვაქვს ძალიან დიდი წარმატებები და მათ შორის მე შევახსენებ ჩვენ მოსახლეობასო, ჩვენს აი ამ მოწვევის პარლამენტში აი ამ საგაზაფხულო სესიაზე დავამტკიცეთ როგორც სულებები ეკონომიკური თავისუფლების კანონში, ასევე ენერგეტიკული დამოუკიდებლობის კონცეფცია, სადაც ხაზი გაუსვით, რომ 20-30 წლისთვის საქართველოში მოხმარებული ელექტროენერგიას უნდა აჭარბებდეს სუფთა წყაროებიდან წარმოებული ენერგია. მარტივად რო ვთქვათ, ეს რას ნიშნავს საქართველოსთვის და რა არის ის მნიშვნელოვანი გზავნილი, რომელიც პრემიერ-მინისტრმა გააჟღერა და შემდგომ ასახული იქნა სამიტის საბოლოო დეკლარაციაში? ეს არის სწორედ საქართველოს როლი აი ამ დერეფანში, რომელსაც შვადერეფანს უწოდებთ, და ის მნიშვნელოვანი ეკონომიკური და ასე ვთქვათ ლოჯისტიკური პოტენციალი, რომელიც ჩვენ ქვეყანას აქვს, და ეს პოტენციალი განსაკუთრებით თვალსაჩინო გახდა აი ამ რთული ასე ვთქვათ გეოპოლიტიკური ფონის გათვალისწინებით, რაც ახლა მიმდინარეობს ჩვენ რეგიონში და ზოგადად ევროპაში. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი წინადადება იქნა ასახული დეკლარაციაში და კიდევ ერთხელ ხაზი გაესვა იმას, რომ დაიწყება ასე ვთქვათ აი ეს სერიული დიალოგები რეგიონში, რომელიც კიდევ უფრო მეტ საშუალებას მოგცემს ჩვენ, რომ მეტი რესურსი, მეტი ფანჯარა გავხსნათ სწორედ ისეთი მნიშვნელოვანი პროექტებისთვის, რომელიც საქართველოს როგორც რეგიონს, საქართველოს როგორც სახელმწიფოს გამოიყენებს დამაკავშირებელ გზად აზიასა და ევროპას შორის სხვადასხვა ენერგეტიკული პროექტების განხორციელებაში, მათ შორის ისეთი მნიშვნელოვანი პროექტები, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, რომელზეც მუშაობა უკვე წარმატებით მიმდინარეობს. ეს არის ბოჭკოვანი კაბელი და ეს არის წყალქვეშა კაბელი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ იქნება საუკუნის პროექტი არამხოლოდ საქართველოსთვის და არამხოლოდ შავი ზღვის აუზის და კასპიის აუზის ქვეყნებისთვის, არამედ თვითონ ევროპისთვის, იმიტომ რომ ეს პირდაპირ აჩენს ნათელ კავშირს, ენერგეტიკულ და ეკონომიკურ კავშირს, რომელიც პირდაპირ უსაფრთხოებასთან არის ქვეყნის დაკავშირებული საქართველოს ტერიტორიის პოტენციალის გამოყენებით. ასე რომ მე ძალიან გული მწყდება, რომ ჩვენი რადიკალები, ქართველი ოპოზიციონერები ცდილობენ, რომ აი ეს დიდი სიკეთეც, რომელიც ამ კომუნიკეში ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებისთვის იქნა ასახული, ცდილობენ, რომ შავფერებში წარმოადგინონ და აქედან მინდა შევარცხვინო ისინი როგორც საქართველოს მოქალაქეები, იმიტომ რომ შეიძლება ითქვას, რომ ეს
ეს კიდევ ერთი ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯია ამ ქვეყნის ეკონომიკური ენერგეტიკული სტაბილურობისთვის და იმ სამომავლო მთავარი ნათელი მიზნის მიღწევისთვის, რასაც ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და ევროპული ინტეგრაცია ქვია. კი ბატონო, ამ სამიტის დეკლარაციაში არის ასახული კიდევ ერთი წინადადება, მართალემის ინიციატორი არ ყოფილა საქართველო, მაგრამ მაინც, რომელიც ეხება უცხოური ჩარევის და დეზინფორმაციით მანიპულაციის წინააღმდეგ ქსელის შექმნას. ამ წინადადებამ გააქტიურა საქართველოში, საქართველოში პირველ რიგში უფრო სწორედ, მსჯელობა იმ მწვავე კრიტიკის მიზანშეწონილობაზე, რაც ანალოგიური საბაბით საქართველოში მიღებული კანონის დამტკიცებას მოჰყვა. აი, რა გამოაჩინა აი ამ წინადადებამ და მისმა დატოვებამ დეკლარაციაში საქართველოსთან მიმართებით? მე პირველ რიგში ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ გავა რამოდენიმე წელი და მათ შორის იმ, ასე ვთქვათ, საქართველოს მოქალაქეებს, რომლებსაც არასწორად აქვთ დღესაც აღქმული ამ კანონის მნიშვნელობა, რაც ქართულმა ოცნებამ დაამტკიცა, და ასევე იმ უცხოელებს, რომლებიც დღემდე გვაკრიტიკებენ ჩვენ ამ კანონის მიღებისთვის, რეალურად შემოერიდებათ თვალებში ჩახედვა, იმიტომ რომ დღეს პარალელურ რეალობაში გვაცხოვრებენ, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ იმის პარალელურად, როდესაც ძალიან ჰუმანური პროცედურული ნაწილით მივიღეთ ჩვენ კანონი, თვითონ კანონი შეიცავს ჰუმანურ პროცედურულ და აღსრულებით ნაწილს, რომელიც გამჭვირვალეობას მარტივად, ფინანსების გამჭვირვალეობას, NGO-ების ფინანსური შემოსავლების გამჭვირვალეობას ეხება. ამის პარალელურად, გარდა იმისა, რომ ბევრ ქვეყანაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ავსტრალიაში და ასე შემდეგ, არსებობდა ამგვარი კანონი, ამგვარი კანონების მიღება პარალელურად დაინიცირა და უკვე მიიღო რამოდენიმე სახელმწიფო, მათ შორის რამოდენიმე დღის წინ ესპანეთშიც დაინიცირდა მსგავსი კანონპროექტი. შესაბამისად, ეს რომ უცხოური ჩარევა და არა აქვს მნიშვნელობა, რომელი სახელმწიფოდან იქნება ეს ჩარევა, სამშობლო ერთია და ქვეყნის სუვერენიტეტი და ქვეყნის ინტერესი არის ერთი. ისევე როგორც მეზობელს აქვს თავისი ინტერესი, თითოეულ სახელმწიფოს აქვს თავისი ინტერესი, რაც არ უნდა გაერთიანების წევრი იყოს ის. შესაბამისად, ეს საკითხი, რომელიც მთელ მსოფლიოში უფრო და უფრო აქტუალური ხდება, მათ შორის ევროკავშირის დონეზე, გამეტი გამჭირვალეობა, რომელიც თითოეულ სახელმწიფოს სუვერენიტეტს დაიცავს უცხოური ჩარევისგან, ეს არის საკითხი, რომელიც აქტუალურია 21 საუკუნეში. 21 საუკუნეში, სადაც სხვადასხვა ტექნოლოგიების საშუალებით, განსაკუთრებით ინფორმაციის გავრცელების მანიპულაციის საშუალებას იძლევა, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიები და ზემოქმედების საშუალებას, აუცილებელია იყოს გამჭირვალე ყველა თეთრი, რომელიც თითოეულ სახელმწიფოში შემოედინება, განსაკუთრებით უცხოეთის სახელმწიფოებისგან. და მე ზოგადად ვისურვებდი, რომ ჩვენ რამოდენიმე წელიწადში საერთოდ საქართველოს შეეძლოს, ისევე როგორც ეს ევროკავშირის სახელმწიფოებს შეუძლია თვითონ, რომ თვითონვე გამოყონ და მოიზიდონ სათანადო თანხები იმისთვის, რომ მეტად იყოს მხარდაჭერილი სამოქალაქო საზოგადოება. მაგრამ ასე რომ ძალიან თვალნათელი ხდება და უფრო გახდება თვალნათელი ის, რომ გამჭირვალეობა, მათ შორის ნებისმიერი გაერთიანების ფარგლებში, ეს არის ერთადერთი ინსტრუმენტი, რომელიც იცავს როგორც თვითონ გაერთიანებებს, ასევე სახელმწიფოებს უცხოური ჩარევებისგან. არა აქვს მნიშვნელობა ეს უცხოეთი ვინ არის, არის რუსეთი, არის ვინმე აზიაში, ევროპაში თუ ამერიკის კონტინენტზე. მაგრამ ჩვენ ნახეთ, რომ ზუსტად ეს კანონი და ეს საკითხი იყო ერთგვარი პოლიტიკური შტურმის, ფაქტობრივად არნახული პოლიტიკური შტურმის, კრიტიკის და მკვეთრი ნაბიჯების მიზეზი და საბაბი საქართველოსთან მიმართებაში. და მაგრამ ამის მიუხედავად, ბოლო დღეებია ჩვენ თქვენი გუნდის ლიდერებისგან აქტიურად გვესმის გზავნილი, რომ მალე ფუნდამენტურად შეიცვლება გლობალური ინტერესები, რეგიონში დამშვიდდება ვითარება და საქართველოს მიმართ დამოკიდებულება შეიცვლება დადებითისკენ. გარდა იმედისა, ვიმედოვნებო, ასეთი ფრაზა იყო პრემიერ-მინისტრისგან, პარლამენტის თავმჯდომარისგანაც, რა ფაქტორებს ეყრდნობა ეს სცენარი, სასურველი განვითარება მოვლენებისა, რომ საქართველოს მიმართ დამოკიდებულება შეიცვლება? და როგორც ამბობენ, ჩაჯდება რაციონალურ ჩარჩოებში. კი ბატონო, რაციონალურ ჩარჩოებში აუცილებლად ჩაჯდება ყველაფერი.
ჩვენ ზოგადად კაცობრიობის განვითარების ისტორია, განსაკუთრებით მე-20 საუკუნის ისტორია ნათლად გვანახებს იმას, რომ ძალიან სწრაფად ვითარდება ზოგადად მოვლენები, განსაკუთრებით 21 საუკუნეში თუ გადმოვალთ, და სწრაფად იცვლება ქვეყნების, ასე ვთქვათ, შეხედულებები და დამოკიდებულებები, ასე რომ თქვენ ახსენეთ, რომ ბოლო დღეებში წამოვიდა, ეს ბოლო დღეებში არ წამოსულა ჩვენგან, ჩვენ თავიდანვე, როდესაც ეს გადაწყვეტილება მივიღეთ, ეს გადაწყვეტილება იყო დაყრდნობილი არა რაღაც სპონტანურ ემოციებზე, ებზე დაფუძნებულ მიდგომას, არამედ ის იყო რაციონალურად ძალიან კარგად, ასე ვთქვათ, გააზრებული ქმედება, რომელიც ჩვენ გადავდგით და აუცილებლობა შევეცადეთ, რომ ხალხისთვის დაგვენახა და ეს აუცილებლობა დღითიდღე უფრო ნათელი გახდება. რაც შეეხება ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ზოგიერთი პარტნიორის, ამას ხაზი მინდა გაუსვა, აქ არ არის ყველაზე, ჩვენ არ უნდა მოვხარშოთ ყველა, ასე ვთქვათ, ერთ ქვაბში და განსაკუთრებით გამოვყოფდი ზოგიერთი ევროპარლამენტარის, მათ შორის ყოფილი ევროპარლამენტარის როლს, თუ როგორ გავლენას ახდენდნენ ისინი საქართველოს შიდა სახელმწიფოებრივ საქმეებზე და სხვადასხვა მანიპულაციით იყვნენ დაკავებულები იმისთვის, რომ შეცდომაში შეეყვანათ საქართველოს მოსახლეობა. მე აუცილებლად და 100%-იანი შეიძლება ითქვას მწამს, რომ რამოდენიმე თვეში პროცესები აბსოლუტურად შეიცვლება, იმისიც აბსოლუტურად მჯერა, რომ ქართველი ხალხი, რომელსაც აქვს თვით გადარჩენის ძალიან დიდი უნარი, რომელსაც აქვს ძალიან კარგი მეხსიერება, რა ხდებოდა 90-იანებში, რა ხდებოდა 2008 წელს, როგორი დაცვის ქოლგა გვაქვს ჩვენ, ფარავს თუ არა ევროკავშირის ეკონომიკური დაცვის სარფარი ან უსაფრთხოების ნატოს ქოლგა, ეს რაც ჩვენ არაფერი არ აგვაქვს ამ სიტუაციაში, ჩვენთვის მთავარია, რომ ჩვენ ჩვენი სუვერენიტეტი, ჩვენი სახელმწიფოებრივი ინტერესები დავიცვათ, მიუხედავად იმისა, თუ რას გვეტყვის ზოგიერთი უცხოელი, რომელსაც არ გაუვლია ის, რაც გაიარა ჩვენმა ერმა. ასე რომ მე ღმათ მწამს პირველ რიგში იმისა, რომ მომავალი ნათელია, ღმათ მწამს იმისა, რომ ამ ნათელ მომავალს ეტაპობრივად მშვიდობის შენარჩუნებისა და ეკონომიკური სტაბილურობისა და უსაფრთხოების შენარჩუნებისა და განვითარების პარალელურად ქართული ოცნება შექმნის და გააძლიერებს და ეტაპობრივად, ასე ვთქვათ, ის რიტორიკა, რომელიც ჩვენ გვესმის ზოგიერთი უცხოელისგან, ჩაჯდება იმ დიპლომატიურ და იმ სწორ ფორმატში, რა ფორმატშიც ჩვენ ამას ვაკვირდებოდით წლების განმავლობაში, სწორედ იმ გზაზე, რომელიც სხვათაშორის ქართულმა ოცნებამ, შევახსენებ ჩვენ ოპონენტებს, მოიტანა 2014 წლიდან დაწყებული რატიფიცირებიდან დასრულებული კანდიდატის სტატუსის მინიჭებამდე. ასე რომ მე აქ ხაზი მინდა იმას გაუსვა, ამ ბოლო დროს ყურში მომხვდა განსაკუთრებით წინა კვირის განმავლობაში, რომ ევროკავშირი ინტეგრაციის პროცესი შეჩერებულია, ყველა ამ წინადადების ავტორთან მაქვს კითხვა, ქართველი იქნება თუ უცხოელი, რას ნიშნავს ეს, რომ ჩვენ დავანებეთ თავი იმ კანონებზე მუშაობას, რომელზეც ყოველდღე მუშაობთ, და ჩვენ დავანებეთ თავი იმ კანონების აღსრულებას, რომელზეც ყოველდღე მუშაობთ, მათ შორის ევროკავშირის წარმომადგენლებთან ერთად. შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ აი ეს სარჩული, რომელიც message box-ად გასდევს და რომლის მთავარი მიზანია გარკვეული ფსიქოლოგიური ზემოქმედების მოხდენა საქართველოს მოსახლეობის ერთ ნაწილზე, ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, დაწყნარდება და გადავა იმ რაციონალობის ფარგლებში, რასაც პარტნიორობა, თანამშრომლობა ქვია, იმიტომ რომ საქართველოს ევროპული მომავალი, ასე ვთქვათ, ევროკავშირში ინტეგრაცია, ეს არის შეუქცევადი პროცესი და სტრატეგიული პარტნიორები საქართველოს ბუნებრივია ეყოლება, ის სტრატეგიული პარტნიორები, რომელიც საქართველოს ოცნება, ასე ვთქვათ, ასახა კონსტიტუციაში. მაგრამ ქაბატონ მაია, იქამდე ვიდრე ეს ყველაფერი შეიცვლება, არის არჩევნები, ხო, სამთოზე უნდა მეტი დრო დარჩენილი და ქართულ ოცნებას გაქვთ მიზანი, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა მოიპოვოს და მოახლოებულ არჩევნებზე მომდევნო მოწვევის პარლამენტში. აი ამ კრიტიკული დამოკიდებულების გათვალისწინებით, ვიდრე ეს ყველაფერი შეიცვლება, აი ეს ფაქტორი, რაზეც ახლა ვსაუბრობდით, რამდენად შეიძლება იყოს შემაფერხებელი გარემოება ამ მიზნისკენ მიმავალ გზაზე? მე ძალიან მინდა მჯეროდეს, რომ საქართველოს მოსახლეობა დამოუკიდებლობის ფარგლებში, ასე ვთქვათ, როგორც დამოუკიდებელი ერი, იმდენად გაიზარდა უკვე, რომ საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას
კარგად ესმის, რომ მათ თვითონ უნდა მიიღონ გადაწყვეტილება, რა ჯობს მათი სახელმწიფოსთვის და ამ გადაწყვეტილებაზე ზემოქმედება ვიღაც უცხოელმა არ უნდა მოახდინოს. ისევე როგორც საქართველოს მთავრობამ და საქართველოში არსებულმა რომელიმე პოლიტიკურმა გაერთიანებამ ვერ და არ უნდა მოახდინოს ზეგავლენა მაგალითად გერმანიაში ჩასატარებელ არჩევნებზე. ჩვენ გვაქვს უკვე საკმაო გამოცდილება როგორც ომის, ასევე მშვიდობის გემოსი და ასევე გვაქვს იმის გააზრების უნარი, რომ აი ამ პატარა ერს თუ რამე გადაარჩენდა უდესმე, ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის ის თვითგადარჩენის უნარი, რომელიც ჩვენ დნმ-ში გვაქვს, რომელიც საკვანძო მომენტში მიგვაღებინებს სწორ გადაწყვეტილებას და მე მათ წამს კიდევ ერთი რამ, რომ აი ასეთი გათვითცნობიერებული პოლიტიკურად ჩვენი საზოგადოება ჯერ არ ყოფილა, უკვე ძალიან ნათლად ჩანს სად არის თეთრი და სად არის შავი, სად იკვეთება ამ ქვეყნის ნათელი მომავალი, რომლის შექმნის უნარი მხოლოდ ქართულოცნებას აქვს, აი იმ შეიძლება ქართულოცნება არ მოგწონდეს და შეიძლება ჩვენც გუნდში რაღაც მოგწონდეს, რაღაც არ მოგწონდეს გარკვეული ტექნიკური პროცედურული ნაწილების მიმართებით. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ამ 12 წლის განმავლობაში, გარდა იმ სისტემური ცვლილებებისა, გარდა იმ უამრავი გადადგმული ნაბიჯისა, რომელიც ამ ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისა და სტაბილურობისთვის არის გაკეთებული, გარდა იმისა, რომ პოლიტიკური, ასე ვთქვათ, პოლიტიკური მხარე და წონა ზოგადად ჩვენი ქვეყნის არის ბევრად გაზრდილი, ამ ყველაფერს საქართველოს მოსახლეობა უკვე სხვაგვარად აფასებს. ასევე ძალიან თვალნათელია ის პროცესები, სამწუხარო პროცესები, რომელიც ევროპის კონტინენტზე მიმდინარეობს და ის ტრაგიკული ვითარება, რაც დღეს უკრაინაშია, ის ვითარება, რომელიც ყველაზე კარგად აღქმადი და შეგრძნობადი არის ჩვენი ერისთვის. ასე რომ მე ღმათ ვარ დაწუნებული, რომ იმ პოლიტიკურ მანიპულაციებს, რომელიც თვეების განმავლობაში მიმდინარეობს, უკვე ფსიქოლოგიური ძალადობის მეთოდების გამოყენებით ჩვენი რადიკალების მხრიდან და გარკვეული უცხოელი, ასე ვთქვათ, ადამიანების მხარდაჭერით, ძალიან კარგად არის აღქმული ჩვენი საზოგადოების მხრიდან, არავის არ ეგონოს, რომ საქართველოს მოქალაქე, მათ შორის მე, დღეს ისე ვაზროვნებ, როგორც ვაზროვნები 10 წლის წინ, როდესაც მეგონა, რომ თუ უცხოელი იყო და ეს ყველაფერი მართალი იქნებოდა. არა, მე დღეს და ჩვენ თელ გუნდს გავლილი გვაქვს ძალიან დიდი გზა, რომელიც ძალიან დიდ შრომას ეფუძნება, ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, წინ გადადგმულ ნაბიჯებს ეფუძნება, მათ შორის კანონმდებლობის შემუშავებისა და აღსრულების კუთხით ძალიან ბევრი რამე გვაქვს ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან გაკეთებული ამ ქვეყნის ევროინტეგრაციისთვის და მენდოს ყველა რადიკალი, რომელიც დღენიადაგ ჩირკს ცხებს ამ სახელმწიფოს, როგორც საქართველოსში, ასევე საზღვრებს გარეთ, უკაცრავად დავასრულებ, რომ მათ ჩვენ სამშობლოს ჩვენ აღარ დავუთმობთ. ძალიან მოკლედ მინდა შევეხოთ დღეს პარლამენტში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესსაც. ამნისტიის კანონპროექტი არის პირველი მოსმენით მიღებული და თქვენც მოისმინეთ თქვენი კოლეგა ოპოზიციონერების დამოკიდებულება ამ პროექტთან დაკავშირებით. ძალიან მოკლედ ჩვენი საუბრის დასასრულს რო გითხრათ თქვენი არგუმენტები, რა სამართლებრივი სტანდარტებია ჩადებული პროექტში იმისათვის, რომ ეს საკითხი მიუხედავად მისი ჰუმანური და კეთილშობილური მიზნებიდან გამომდინარე არ იქცევს პოლიტიკური სპეკულაციების საბაბად განსაკუთრებით წინასაარჩევნოდ. Ну, ჩვენ სამწუხაროდ ისეთ პერიოდში ცხოვრობ და გვიწევს მუშაობა, რომ ნებისმიერი კანონპროექტი შეუძლია თუ აქციონ პოლიტიკური манипуляციის და შანტაჟისა და სპეკულაციების საგნად და ხედავთ, რომ აქტიური კამპანია მიმდინარეობს აი ძალიან ჰუმანური აქტის და დასაჩდილად და გადასაფარად, რომელიც მიღებისთანავე მყისიერად 1000-მდე ადამიანს შეეხება და ეტაპობრივად, ასე ვთქვათ, 2 წლის განმავლობაში 5000-მდე ადამიანი იქნება ამნისტირებული. რა თქმა უნდა, ჩვენთვის ეს ამნისტიის პროექტი არ არის ერთადერთი საშუალება იმისთვის, რომ ევროპულ სტანდარტებს დაუახლოვდეთ, ასე ვთქვათ, ქვეყნის მასშტაბით პატიმართა რაოდენობასთან მიმართებით, იგეგმება სხვა ბევრი ღონისძიება, გაძლიერება და მათ შორის გაგრძელება. ხოლო რაც შეეხება ოპოზიციას, რა შეიძლება ითქვას ოპოზიციას
პოზიციას, იმის უნარიც აქვს, რომ ცუდი ამინდი ქართულ ოცნებას დააბრალოს და დააბრალოს იმას, რომ ქართული ოცნება არის რუსეთუმე და იმიტომ რომ არის ცუდი ამინდი. ასე რომ ამაზე საუბარი უკვე ღიმილის მომგვრელი არ არის, ტირილის მომგვრელია, იმიტომ რომ ეს ადამიანები ძალიან წვალობენ იმისთვის, რომ ეს ქვეყანა დააზიანონ და ვერ იაზრებენ იმას, რომ მათ ამ ქვეყანაში კვლავ მოუწევთ ცხოვრება. დიდი მადლობა, ქალბატონ მაია ბითაძე გახდა დღის ქრონიკის სტუმარი.